საღამომშვიდობის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ექო, მე დავით აკოფიანი ვარ. ადიგენში სტიქიის შედეგად მიყენებულმა ზარალმა დაახლოებით 800,000 ლარი შეადგინა. მუნიციპალიტეტში შექმნილმა სპეციალურმა კომისიამ მისიანი შეისწავლა, რომელიც წყალდიდობის ზონაში ინფრასტრუქტურას მიადგა. დაზიანებულია გზები, საცხოვრებელი სახლები, დამხმარე შენობა ნაგებობები, ეზოები და მილხიდები. ადიგენის გამგების თქმით სალიკვიდაციო ღონისძიებებზე მუშაობენ, თუმცა მოსახლეობის ფინანსურ დახმარებას ზაქარია ენდელაძე გამორიცხავს. წყალდიდობა ივნისის თვეში ერთკვირიანი ინტერვალით სოფელი ვარხანი ორჯერ დააზარალა. უხვინალექის გამო ზიანი მიადგა სოფლებს უმწას, ბენარასა და არალს. დაიტბორა სასოფლო სამეურნეო ნათესები, საცხოვრებელი სახლები და პირუტყვის სადგომები. დაიხოცა შინაური ფრთები. მოსახლეობის დახმარება, როგორც ასეთი რაღაც ფინანსური თვალსაზრისით ვერა. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ ჩართული ვართ ყველა რეგიონალური ხელმძღვანელობა, ჩვენი გუბერნატორი, ჩვენი სამინისტრო, რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო და რა შედეგი იქნება ყველა ერთად მოხალთებს. არასრულწლოვნებთან სქესობრივი კავშირის დამყარებისთვის ირანის მოქალაქეს 51 წლის მამაკაცს ასამართლებენ. გამოძიება ბრალდებულს დანაშაულის მომზადებასა და 16 წლის ასაკს მიუღწეველთან სქესობრივ კავშირის დამყარებას ან სექსუალური ხასიათის სხვაგვარ მოქმედებას, მამათმავლობას ან გაუკუღმართებული ფორმით სექსუალურ კონტაქტს ედავება. წინასასამართლოს ხდომა ახალციხის რაიონულ სასამართლოში დღეს 26 ივნისს გაიმართა. ბრალდებულს სახაზინო ადვოკატი იცავს. დაკავებულმა თავი დამნაშავედ ნაწილობრივ ცნო და აღნიშნა, რომ დანაშაული წინასწარ არ დაუგეგმავს და არც მამათმავლობას ჰქონია ადგილი. იმის გამო, რომ საქმის სქესობრივ დანაშაულს ეხება, დაზარალებულები არასრულწლოვნები არიან და მოწმის სახითაც 16 წელს მიუღწეველი პირები უნდა დაიკითხნონ. მოსამართლემ სასამართლოს ხდომები სრულად დახურა. ხარებმა ხდომაზე აღნიშნეს, რომ მათ შორის მოლაპარაკება საპროცესო შეთანხმებაზე მიმდინარეობს. 1966 წელს დაბადებულ მამაკაცს ირანში მეუღლე და 4 შვილი ყავს. იგი ახალციხეში ერთ-ერთ საწარმოში მუშაობდა. ჩიტახევში მასმედიის წარმომადგენლები ერთმანეთს ჯომარდობაში კლდეზე ცოცვასა და მშვილდოსნობაში შეეჯიბნენ. მედია ტურნირში მონაწილეობდა 20 გუნდი. შეჯიბრის შემდეგ საუკეთესო გუნდი და ჯომარდელი გამოავლინეს. უფრო ცვლად ნახეთ ტელეკომპანია ბორჯომის სიუჟეტში. სპორტული მედიის საერთაშორისო დღეს ბორჯომში ექსტრემალურ ტრიატლონში მედია ტურნირი მიეძღვნა. სოფელ ჩიტახევში მდინარე მტკვარზე მასმედიის წარმომადგენლები ერთმანეთ ჯომარდობაში კლდეზე ცოცვასა და მშვილდოსნობაში შეეჯიბრნენ. ტურნირში 20 მედია საშუალება მონაწილეობდა, მათ შორის ტელევიზიები, რადიოები, სხვადასხვა ინტერნეტ გამოცემები და სპორტული ჟურნალისტების გაერთიანებული გუნდი. დღევანდელი ტურნირი ძალიან საინტერესო არის თავისი განახლებული ფორმატით. იგი განსხვავებული არის იმ მასმედიის ტურნირებისგან, რომელსაც ჩვენ ავატარებდით წლების განმავლობაში. რატომ ამას ამონებით გეტყვით? ეს არის ასე ვთქვათ კომბინირებული მასმედია ექსტრემალური ტრიატლონი, რომელიც შედგება სამი სახეობისგან: მშვილდოსნობა, მეკლდეურობა და ჯომარდობა. დამატებული არის ახალი სახეობები, რომელშიც ჟურნალისტებს მოუწევს სწრაფად და ოპერატიულად გაერკვიონ ახლიდან და შესაბამისად ყველა ამ დისციპლინაში ცალკე ქულების დაჯამებით გამოვლინდება აბსოლუტური ჩემპიონი. მედია ტურნირში ჯომარდობაში წელს ორი სახეობა: მშვილდოსნობა და კლდეზე ცოცვა დაემატა. ღონისძიების მიზანი ექსტრემალური სათავგადასავლო, ტურისტული აქტივობებისა და სპორტის ინტეგრაცია, პოპულარიზაცია იყო. ну განწყობა ძალიან მაგარია და სპორტულია, იმიტომ რომ ესეთი ექსტრემალური შეჯიბრებები ზოგადად არამხოლოდ მედიაში, ზოგადად საქართველოს არტარდება ხოლმე. უთუმეტეს ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ფუფუნება იმის რომ ვიყოთ სუფთა ჰაერზე, ეს ლამაზ ბუნებაში და განწყობა კიდევ ერთხელ ვიძახე სპორტული. რატო გადავწყვიტე აქ მონაწილეობა და იმიტომ რომ პირველ რიგში ვართ სპორტულები, ვართ აზარტულები, გვიყვარს ჯანსაღი ცხოვრება, ჯანსაღი ჰაერი, ჯანსაღი ქმედებები და ჯანსაღი მსგავს ტურნირებს ჩვენ ჟურნალისტები ვაშუქებთ ხოლმე და იშვიათად ვართ მონაწილეები, თუმცა დღეს განსხვავებულ ამპლუაში ვართ და საკმაოდ სასიამოვნო და ემოციური აღმოჩნდა. ტელეკომპანია დია იღებს აი ამ შეჯიბრში მონაწილეობას და გვაქვს იმის ამბიცია, რომ გამივარჯოთ. რატომაც არა, ჩვენ ვეწევით ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას და ძალიან გვიხარია, რომ აი ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებაში ვიღებთ მონაწილეობას. ეი, კონკურენტუნარიანი გუნდი ნამდვილად ვართ, იმიტომ რომ ვინც ნამშია, ყველა მანამდე ნაჯომარდებია და
Ну, ვიტყვი იმას, რომ განსხვავებული არის ეს ტურნირი, ეს ყველა მიცის ისედაც და ძალიან საინტერესო დისციპლინებია დამატებული. Ну, საბრძოლო განწყობით ვართ, რა თქმა უნდა და მოწდებით, რომ მოვიგოთ ეს ტურნირი. გამარჯვების мотиваციით ჩამოვედით ბორჯომში. გამარჯვებული გუნდები ორი ეტაპის შედეგების შეჯამების შემდეგ გამოვლინდნენ. მედია ტურნირის გამარჯვებული რუსთავი ორის გუნდი გახდა. ტურნირის საუკეთესო ჯომარდელად კი რუსთავი ორის ოპერატორი გიორგი კვიწინაძე დასახელდა. გამარჯვებულები მედლებითა და სამახსოვრო საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. ტურნირი ჯომარდობის ფედერაციის ორგანიზებით და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართა. ქართული მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა ანთიმოზივერიელის ხსენების დღეს აღნიშნავს. ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის ეპოქაში დღესასწაული მასშტაბურად სოფელ უდეში აღინიშნა. გადმოცემის თანახმად ანთიმოზივერიელი სწორედ აქედან იყო. დღესასწაულს რეგიონის პირველპირებთან ერთად დელეგაცია რუმინეთიდანაც დაესწრო. ორი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი წმინდანის დღე ვნახოთ თიკო კურტანიძის სიუჟეტში. ქართული მართლმადიდებლური ეკლესია 26 ივნის ორი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი წმინდანის ხსენების დღეს ეიმობს. ანთიმოზივერიელი განსაკუთრებული წმინდანია როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე რუმინეთისთვისაც, რადგან სავარაუდოდ მესხეთიდან გატაცებული და მონად გაყიდული წმინდანისთვის მეორე სამშობლოც სწორედ რუმინეთი იქცა. დღესასწაული მასშტაბურად აღინიშნა სოფელ უდეში, სადაც საზეიმო წირვა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ და ხორნაბუჯელმა ეპისკოპოსმა დიმიტრიმ აღავლინეს. აღნიშნავთ ანთიმოზივერიელის ხსენების დღეს წმინდანისა, რომელიც არის დამაკავშირებელი და გამაერთიანებელი ორი დიდი ერისა, საქართველოსი, ქართველებისა და რუმინელებისა, ვლახი ხალხისა. ანთიმოზივერიელი, რომელიც იყო განსაკუთრებული წმინდანი, უდიდესი როლი შეიტანა ვლახეთის, ანუ რუმინეთის განვითარებაში. საეკლესიო და სახალხო დღესასწაულს რეგიონისა და მუნიციპალიტეტების პირველპირებთან ერთად რუმინეთის დელეგაციაც დაესწრო. საპატიო სტუმრის სტატუსით იმყოფებოდა რუმინეთის ელჩი საქართველოში რადუ ლივიუ ჰორუმბა, რომელსაც ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა საჩუქრად წმინდა ნინოს ხატი გადასცა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მე ვარ თქვენთან ერთად ამ უდიდეს დღესასწაულზე. მნიშვნელოვანი დღეა, განსაკუთრებული წმინდანი ყავს, რომელიც აკავშირებს ორ ერს და ორ ეკლესიას. პირველ რიგში გილოცავთ ყველას ადიგენის ახალციხის მოსახლეობას ანთიმოზივერიელის ხსენების დღეს, შეგვეწიოს მისი მადლი ყველას და მინდა ამ მოლოცვასთან ერთად თქვა ყველაზე მთავარი ერთი, რაცაც ანთიმოზივერიელი გვასწავლის, რომ ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი სისუფთავე, რომელიც არის განათლებული და რომელიც იღდვის სიკეთისთვის და სიმართლისთვის ყოველთვის იქნება გამარჯვებული. ჩვენ ვიცით ეს უდიდესი წმინდანი რა ძალიან მაღალი მნიშვნელობის და ღირებულების მატარებელი პიროვნებაა, როგორც ქართველებისთვის, ისე რუმინელი ხალხისთვის. მან შექმნა არაერთი მნიშვნელოვანი თუშელება, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ეპოქა შექმნა და ძალიან ღირსეულად განვლო თავისი პერიოდი. გადმოცემის თანახმად ანთიმოზივერიელი თურქთა ერთ-ერთი შემოსევის დროს საქართველოდან გაუტაციათ. ინფორმაცია, რომ იგი უდის მკვიდრი იყო, ისტორიულ წყაროებში არ დასტურდება. თუმცა არსებობს მოსაზრება, რომ იგი წარმოშობით მესხეთიდანაა და მისი გატაცებაც აქედან მოხდა. ანთიმოზივერიელის ხსენების დღე უდეში განსაკუთრებულად სწორედ ამიტომ აღინიშნება. წირვის შემდეგ სოფლის ცენტრში ადგილობრივი სიმღერისა და ცეკვის ქორეოგრაფიული ანსამბლების კონცერტი, ჭადრაკის ჩემპიონატი და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მოეწყო. ანთიმოზობის აღნიშვნას სოფელ უდეში საფუძველი 2005 წელს ჩაეყარა. ძალიან სასიამოვნო, ამ ტრადიცია რო განხორციელდა, ბოხარულები ვარ და დიდ პატივს ვცემთ, ვინც პირველად დაარსა ეს დღესასწაული. მინდა ყველას მოულოცო ეს სახალხო დღესასწაული, ანთიმოზივერიელის ხსენების დღე. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ვუსურვებ საქართველოს კეთილდღეობას, გამთლიანებას და მრავალჯამიერი იყოს ჩვენი ქართველი ხალხის. რუმინეთში ანთიმოზივერიელის სახელს უკავშირდება ქართული სტამბის დაარსება. იგი როგორც პოლიტიკური მოღვაწე ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა. ხალხს ოსმალეთის წინააღმდეგ საბრძოლველად მოუწოდებდა. რადიკალურმა კურსმა მთავართან დააპირისპირა, რასაც წმინდანისთვის სასულიერო ღირსების აყრამა ხვა. სინას მთისკენ მიმავალი თურქმა ჯარისკაცებმა გზაში მოკლეს და მისი წმინდა ნაწილები მდინარეში გადაყარეს. 1992 წელს რუმინეთის ეკლესიამ ანთიმოზივერიელი წმინდანად შერაცხა და მის ხსენების დღედ 27 სექტემბერი წმინდანის გარდაცვალების დღე დააწესა.
ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. დღის მთავარი თემები თეკო ეთერში ხვალ დაბრუნდება. ახალი ამბები შეგიძლიათ იხილოთ მეცხრე არხის ვებგვერდზე. TV9news.gr. ნახვამდის.